მშვენიერ დღეს სარკეში შეამჩნიათ, რომ თქვენი სახის კონტურები ნაკლებად მყაპიო გახდა? აღარ გსურთ დაღლილი იერი, მაგრამ არც ქიმიური ჩარევები, არც ფილერი თქვენთვის არ არის მისაღები? მაშინ დარჩით ვიდეოს ბოლომდე და ჩვენ მოგიყვებით ძაფების შესახებ. თანამედროვე ესთეტიკური მედიცინაში ძაფები არის ყველაზე დახვეწილი და ეფექტური მეთოდი არაქირურგიული ლიფტინგისთვის. ახლა კი განვიხილოთ ყველაზე მთავარი, რა ეფექტი აქვს ძაფებს. პროცედურის დროს ჩვენ ვტკვნით უხილავ მოქნილ ჩარჩოს კანის ქვეშ, რომელიც ერთდროულად რამდენიმე პრობლემა აგვარებს. ძაფებით ლიფტინგის ეფექტი დამოკიდებულია არა მხოლოდ მასალაზე, არამედ ექიმის პროფესიონალიზმსა და ანატომიურ საფუძვლიან ცოდნაზე. მხოლოდ გამოცდილ სპეციალისტს შეუძლია სწორად შეარჩიოს ძაფის ტიპი, განალაგოს ისინი შესაბამის ვექტორებსა და სწორ სიღრმეზე. ეს არის ზუსტი და ფაქიზი პროცესი, რომლის მიზანია ბუნებრივი, სუფთა და ჰარმონიული იერის დაბრუნება ზედმეტი დაჭიმვისა და ხელოვნური ეფექტის გარეშე. ძაფებით ლიფტინგი კარგად გააზრებული გადაწყვეტილებაა, რომელიც მოითხოვს კონსულტაციასა და ინდივიდუალურ შესაფასებას. ამიტომ გთავაზობთ ვიზიტის ჩაწერას ჩვენს ცენტრში. ჩვენ ვუპასუხებთ ყველა კითხვასა და ერთად გადავწყვიტოთ, არის თუ არა ეს მეთოდი თქვენთვის საუკეთესო არჩევანი. მოგვწერეთ სიტყვა ძაფები და ჩვენ დაგეხმარებით ვიზიტის დაჯავშნაში თქვენთვის მოსახერხებელ დროს.